ესეთი ვიარ შეიძლება. სხვა არაფერი არ აქვს. პირველი ქორწინება? არა, მესამე. ოჩი. მეორე ოფიციალური. საერთო შვილები გყავს ამ ხმართან? კი, ორი. ქორწინების მოწმეები იქნებიან სოციალი ლიკა და ბადრაგი დავითი. რამდენ წელი დარჩა? 7. ვერიფიკაცი გავიცანებს პროკურატურაში. შეწყალებებთან აქვს საქმე. მითხრა რომ დავეხმარებიო ახალ წლამდე. ავტომატი თანდათ? არა, ახლა არ მაქვს. გაიღვიძეთ მამიკოსთან და გვაქვიანთ. მე ჩაჭა მოვაწადი. თურმე რა მაგარია ცოლქმრობა. შენ მეორე ნახევარი რო გარეთ გეგულება და ნუ თქვი ხეცები არ დაფერდე.